მოგესალმებით მეგობრებო, ვიწყებთ აწონვების ოფიციალურ ცერემონიალს. სანამ დავიწყებთ უშუალოდ აწონვებს, მე, რა თქმა უნდა, გამოღვაცხადეთ მონაწილეებს და ინდივიდუალურად მოხვალთ, გთხოვთ აი მანდეთა მხარესვე გაიხადეთ და მერე მობრძანდით ხოლმე. <coughs> არიან აქ დებიუტანტები, მათ გასაგონად ვიტყვი, რომ აქ როდესაც მობრძანდებით და დადგებით სასწორზე, მაშინვე თავჩაღუნული ნუ ჩამოხვალთ აქედან, საზოგადოებას მივესალმოთ, დავდგეთ პოზა, ფოტოს გადაგვიღებს ბატონი გიორგი, ასევე ნუ ვიჩქარებთ ნურსად, შემდეგ ჩამოვალთ და დავდგებით face to face ერთმანეთის წინაშე. გარდა ამისა, მინდა გთხოვოთ სულ ყველას, რომ ერთმანეთი გავამხნეოთ, როდესაც წონა ჩაბარდება აპლოდისმენტებით და დაუდგეთ და მხარი დაუჭიროთ ერთმანეთს და შევქმნათ ცოტა აჟიოტაჟი და მხიარული განწყობა. რაც შეეხება დღევანდელ აწონვებს, მინდა მადლობა გადავუხადო საქართველოს პროფესიონალური კრივის კავშირს, ვისი ორგანიზებითაც აი უკვე ზედიზედ მეორე საკმაოდ დიდი და გრანდიოზული საკრივო შოუ ეწყობა და ძალიან დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, სიღნაღის მუნიციპალიტეტის მერიას, ვისი მხარდაჭერითაც წნორში ტურნირები უკვე იქცა ტრადიციად და ნამდვილ სახალხო ზეიმს ველით აი ახლაც ისევე როგორც გასულ წლებში ყოველთვის. ამჯერად წნორში ბრძოლები გაიმართება არა წნორის პარკში, არამედ წნორის ახალ სპორტ დარბაზში, რომელიც ძალიან ახალი გახსნილია, თანამედროვე სპორტ დარბაზია და დარწმუნებული ვარ, მაყურებელი მრავლად მოვა და ისიამოვნებს აღნიშნული ბრძოლებით. რაც შეეხება უშუალოდ ბრძოლებს, თავიდან იქნება სამოყვარულო კრივის ადგილობრივი მოკრივების მონაწილეობით ორთა ბრძოლები და შემდეგ უკვე დაიწყება პროფესიონალური კრივის შოუ, რომელიც დაგვირგვინდება საქართველოს ჩემპიონის ქამრის გათამაშებით და დარწმუნებული ვარ, ერთი მეორეზე უკეთეს და ძალიან მაგარ ბრძოლებს ვიხილავთ. ახლა კი მოდი დავიწყოთ უშუალოდ აწონვების ცერემონიალი. კი ბატონო. მაშ ასე, პროფესიონალური კრივის მსოფლიო სარეიტინგო ბრძოლების აწონვებს ვიწყებთ 76 კილოგრამ წონითი კატეგორიით, სადაც პირველ ნომრად ვაცხადებთ ვაკო საჩეჩელაშვილს. სიღნაღი. 76 და 500, ვაკო საჩეჩელაშვილი. მოეცია. მისი მეტოქე იქნება ერთ წუთით. მისი მეტოქე იქნება გიორგი ნანავა ფოთიდან, რომელმაც დისტანციურად ჩააბარა წონა. წონაშია შენი მეტოქეც და ხვალ გელოდებით რინგზე. გისურვებთ წარმატებებს. შემდეგი წყვილი. 63 კილოგრამ წონით კატეგორიაში, ერთმანეთის წინაშე წარდგებიან ნიკა ქოქაშვილი ვარიანიდან და დავით ბიძინაშვილი გორიდან. ნიკა ქოქაშვილმა ასევე დისტანციურად ჩააბარა წონა და ვიხმობთ სასწორთან დავით ბიძინაშვილს. დავით ბიძინაშვილი 62 კილო. მადლობა დავით, გისურვებთ წარმატებებს. შემდეგი წყვილი 66 კილოგრამ წონით კატეგორიაში ირაკლი მუხიგულაშვილი, სიღნაღი. 66 კილოგრამი წონა ჩაბარებულია. გთხოვთ. ხოლო მის წინააღმდეგ გუგა მებონია. 66 და 800, გუგა მებონია. Face to face. საზოგადოებას. მადლობა. შემდეგი წყვილი გოგა ქავთარაძე, სიღნაღი. და მოემზადება ლუკა ბარნოვი. გოგა ქავთარაძე, 63 კილოგრამი. ლუკა ბარნოვი, კასპი. 62 კილოგრამი, ლუკა ბარნოვი. მოდი ლუკა აქეთ face to face. მადლობ. და ახლა კი წარმოგიდგენთ საქართველოს ჩემპიონის ქამარს და ქამრის მონაწილეები. 61 კილოგრამ წონით კატეგორიაში. გელა თეგაშვილი, სიღნაღი. 61 კილოგრამი, გელა თეგაშვილი. გელას წინააღმდეგ გიორგი ქიტიაშვილი, გორი. 62 კილოგრამი. წონა ჩაბარებულია face to face. საზოგადოებას. გმადლობთ. ამით დღევანდელი აწონების ცერემონიალი დასრულებულია. გელით ყველას ხვალ წნორში, წნორის ახალ სპორტდარბაზში. მადლობა. მადლობა თქვენ, ჩემ მეგობრებო, არ ვიშლებით, გელა თეგაშვილი და გიორგი ქიტიაშვილი გამართავენ პრესკონფერენციას.